უფრო თავიდან ალბათ როდესაც ეს სპორტი იქნებოდა მარტო წარმატებაზე არ იყო გათვლილი სხვა ბევრად მეტ რაღაცას აქცევდა ის ადამიანი ყურადღებას ვინც ამოსახოზველი ჩაუყარა და ამიტომაც არის რომ აი შეჯიბრზე მაგალითად ისეთი წარმატების შემთხვევაში ისეთი გამოხატვის უფლებაც არ გაქვს შენ რომ აი რაღაც სასწაული ემოციები და ისე აი შინაგანად უნდა იყოს ძალიან ძლიერი წარმატებასაც და წარუმატებლობასაც ძალიან თავდაჯერებული უნდა შეხვდეს. იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც ძალიან განსაკუთრებულად აღუნიშნავს სპორტსმენებს და შემდგომ მსოფლიო ფედერაციის პრეზიდენტს საყვედურის კი უთხრობს, რომ ეს არ არის გართობა, ეს არ არის თამაში, ეს არის ბევრად მეტი. დაახლოებით 11 წლის ასაკში დაიწყო ჩემი ძიუდოსთან სიახლოვე და სიმართლე გითხრათ არ ვიყავ ისეთი მომდევნებული გამომდინარე იქნა რომ ჩემ სამეზობლოში ყველა ფეხბურთს თამაშობდა თან დიდუბეში მე თუმეტეს ნორჩი დინამოელი იქვე იყო და მეც ხშირად მქონდა იმის სურვილი რომ იმათან ერთად წავსულიყავი ხოლმე ანუ ესე იყოფოდა ჩვენი გზები მე აქეთ მიდიოდი ისინი იქეთ მიდიოდნენ მაგრამ დღესდღეობით ვთვლი რომ სწორი არჩევანი გავაკეთე გამომდინარე ჩემი შედეგებიდან გამომდინარე იქიდან რა სიამოვნებას მოუტანე ჩემ გულშემატკივარს რა სიამოვნებას მივიღე მე იმ ყველაფრით რასაც ქართველი ხალხისგან და ქართველი გულშემატკივრისგან გვგრძნობ და ერთი წამითაც არ ნანობ იმას რომ მე დღეს ამ სპორტში ვარ და ამ სპორტს ესე რომ ვთქვა შევწირე თელი ჩემი კარიერა და ჩემი ცხოვრება მე რას თავი მახსოვს მე საიდანაც და რის გამოც გამიჩნდა დიდი სურვილი რომ ყოფილიყავი და ამ სპორტისთვის მიმეზღვნა მთელი ჩემი ცხოვრება იყო ზურაბ ზიადაურის ოლიმპიური ჩემპიონება როდესაც ათენში გახდა მე მაშინ 66 კილოგრამწონით კატეგორიაში ვიყავი და ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული იყო ეს ყველაფერი იმისთვის რომ მეც მიმეღწია რაღაცისთვის ცხოვრებაში ჩემ მდგომი იყო ირაკლი სირეკიძის ოლიმპიური ჩემპიონება, როდესაც პეკინში გახდა, იქ ვიყავი თვითონ მეც 90 კილოში ვჭინდაობდი მაშინ უკვე 4 წლის მერე ან ათენის ოლიმპიადის მერე და იქ უკვე ვთქვი რომ ლონდონში უნდა გამხდარიყავი მე ოლიმპიური ჩემპიონი, მაგრამ როგორც ჩვენ ვამბობთ და როგორც ჩვენ გვინდა ყოველთვის ყველაფერი ესე ვერ ხდება სამწუხარო და ვერ მივაღწიეთ ესე რომ ვთქვათ საწადელ შედეგს Япония მაინც ციუდო სამშობლო არის და ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ ერთხელ მაინც მოხვედრილიყავი. პირველად ტოკიოში მოხვდი 2008 წელს დიდების მსოფლიო ჩემპიონატი იყო გუნდური. მე პირველად მივიღე მაშინ დიდებისშიც მონაწილეობა, მაშინ ცირეკიძე იყო პირველი ნომერი, ოლიმპიური ჩემპიონი იყო და მოხდა ისე რომ ცირეკიძემ წონა შეიცვალა 100 კილოში გადავიდა და 90 კილოგრამში წამიყვანეს მე. გუნდურას პარეზობაზე, სადაც სოფლიო ჩემპიონები გავხდით, მე 4-ვე შეხვედრა მოვიგე, მაშინ პატარა 18 წლის ვიყავი. და ძალიან ისეთი აღთოვანებული ვიყავი და ერთ-ერთი პირველი ოცნება ამიხდა მაშინ თან მოვხდი დიდების ნაკრებში და თან ჩემი საოცნებო ქალაქი ესე ვთქვა, ტოკიო, ძიუდოს სამშობლო, ძიუდოს ქვეყანა იაპონია ვნახე და ამით ძალიან ბედნიერი ვიყავი. ვიტყვი რომ აი მაქედან დაიწყო ჩემი ოცნებების ახდენა, ესე რომ ვთქვა, სპორტულადაც და ისედაც ზოგადად რა ცხოვრებაშიც. შემდგომ იყო პერიოდი ჩემ ცხოვრებაში, რამაც ძალიან დიდი სტიმული მომცადა, რამაც ვიტყოდი, რომ ძალიან გამზარდა, როგორც ადამიანი, როგორც მამაკაცი და ვფიქრობ, ეს იყო უდიდესი ნაბიჯი ჩემ ცხოვრებაში. ჩვენი სპორტი ისეთია, მოგეხსენებათ, რომ ძირთადად წასული ხარ სახლიდან და ბევრ დროს ვერ ატარებ შენ ოჯახთან ერთად. თუ თავდაჯერებული არ ხარ შენ იმ ადამიანში, ვის გვერდითაც შენ ხარ, ისეთ სპორტში როგორიც ძიუდოა ძალიან ძნელია რომ
მთელი ყურადღება, მთელი შენი ძალა, ენერგია დაუთმო მხოლოდ ვარჯიშს. Ჩემ მეუღლემ, ჩემმა ოჯახმა უდიდესი ძალა მომცა. იმიტომ რომ მე როდესაც ოჯახიდან მოვდივარ და თუნდაც შეკრებაზე, თუნდაც შეჯიბრზე ვიმყოფები, 100% ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ჩემს ოჯახში ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი ისე არის, როგორც ნამდვილ ქართულ ოჯახში უნდა იყოს და კიდევ ერთხელ ურმესი მადლობა მას ამისთვის. მოვაყოლე ეს იმას, რომ რაც ოჯახი შეუქმნელი, იმის მერე დაიწყო ჩემ კარიერაში დიდი ნაბიჯები და დიდი შედეგები. Იყო 2013 წელი მსოფლიო ჩემპიონატი რიოში. ჩემპიონობამდე ერთი ნაბიჯი მაკლდა და კუბელთან, გონსალესთან დაუთმე ეს შეხვედრა. შემდეგ იყო 2014 წლის ევროპის ჩემპიონატი მონპელიე, სადაც ოქროს მედალი მოიპოვე. Იყო 2014 წლის მსოფლიო, სადაც ბრინჯაოს მედალი მოიპოვე. 2015 წლის ევროპის თამაშები, სადაც ვერცხლის მედალი მოიპოვე და ყოველი წელი იყო უფრო და მეტი, მეტი და მეტი ჩემ კარიერაში და იყო ფიქრობ ძალიან საპასუხისგებლო რაღაც მხვდა წილად მე ეს რაღაც არის კაპიტნობა ზიუდოს ნაკრების თან თაობის რომელმაც ძალიან ბევრი ტიტულის მოგება შეძლო არაერთხელ გავხდით ევროპის ჩემპიონები არაერთხელ გავხდით მსოფლიო ჩემპიონები გუნდში ყავს მსოფლიო ჩემპიონი ოლიმპიური ჩემპიონი ევროპის ჩემპიონი თუ პირამე ტიტული შეიძლება და მოეპოვებინა ამ გუნდს ყველაფერი მოიპოვა აბსოლუტურად ჩემ ოლიმპიადაზე მოხვედრა, რა თქმა უნდა, ძნელი, იმიტომ რომ ლიცენზია უნდა მოიპო. შენ ჯერ შენ ქვეყანაში უნდა იყო პირველი ნომერი და შემდეგ მსოფლიოში უნდა დაიმტკიცო შენი ადგილი, რომ იქამდე მიხვიდე. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 ამაზე ცოტა მიჭის ლაპარაკი ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი გულისყვეტა იყო. აი, როდესაც ბავშვობინა რაღაცას დაისახავ მიზნად და შეიძლება ვერ მიხვიდე იქამდე, აი ძალიან ბევრი დაგაკლდეს და თქვა რომ მე ყველაფერი ვცადე და ვერ შევძელი. როდესაც ესი ახლოს ხარ და როდესაც ერთი ნაბიჯი გაკლდება იმ შენს ოცნებამდე, იმ შენ ნატურამდე, რისთვისაც წლები წვალობ, ძალიან რთულია იმ მომენტში გაანალიზო ყველაფერი და ეს ცივი გონები შეხედო. როდესაც შენ შეგიძლია ამის გაკეთება და ვერ აკეთებ რაღაცის გამო ან შენი თუნდაც პატარა შეცდომის გამო ან ცოტა უიღბლობის გამო ხო ამ ყველაფერმა ერთად მოიყარა თავი იქ როდესაც კვალიფიკაციაზე დავდექი და ისე ჩემი გვარი გამოაცხადეს აი ძალიან რთული იყო იმ დროს იმის წარმოდგენა რომ მე ვერ გავხდი ჩემპიონი
მიხანიო ფიქრობ ამაზე, ანუ ეს რამოდენიმე დღე შეერ მიმიღე ეს გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე წონის პრობლემა მქონდა 2012-ის მერე, ლონდონის ოლიმპიადის მერე. Mașina cu conda, am zis, picri rugă, dosul lui Gavi, aschid în toate categoriile și șemet sau la zona magram. Igor ales pactore, bi riscam, ce sunt abijii, arga dau Igor inspectorii, am zona și în conda, au desul lui Lumi, mi-e ar mă debi să-ți o lipiu campionă cu ea. Covid și am trăit și ce mi-e picro, ce ai maxim, am zis, în categorii și am mulțul, e mitoro, e hla, am uriscul, e bun. Ideo, trițeli, vei da ce vei, vei erticeli maxim, uriceli magram. Cu ei se tasac și țuaro, am din zonis gleba, am din datul tău, iar trăul la doi ergau zlep. Iar când am din areu cu ti dihani e na pe crimă, cam zero, și am mițolat zonul ti categorie, dar și grebe mi se și dat mițolul la holme, dar cu și dat zilul din rumici, dar iar ti zonit maval, muci dau iepte. As kilogram zonit categorie, muci dau iepte. Tot pe crobro, țan ar una gamici, de sari fizic urat, ca în scoave buliciona arat cum am da, scoana e mitgoma ci deba, მაგრამ ფიქრობ, არ უნდა გამიჭირდეს. ყოველ შემთხვევაში თავიდან შეიძლება ერთი წელი არ იყოს ისეთი, როგორცაც მე ან სხვა ბევრი ელოდება, მაგრამ ფიქრობ, შემდგომ 2018-2019 წელი გაცილებით უკეთესი იქნება ჩემი აზრით. Next fight on set to be won the second round for measure 100 kilograms. Mizani, rad cum am unda ise unda ise. Olimpiuri campioane ba, rogurt mă uaxen, rogurt stau în amt cu ei, cu el sportmeni sot neba. Ramdina ce uzi leva mas, ramdina gama mi-o, ramdina ce mi-o, obs organism, hel amazi, adamo ki de buli, me picro bro, chestre obi tamaze uke, te suera per suera gawa, ketem gama din are ikina ro, ce msu kan ki de uizahi, uom ravi gul ce mat ki varia, uom ravi set iadam iani, amin ce mkan. Armat eba se lista, me picro, ce mi-o hridan galat, istol pasi ikneba, me tu ragat, tundat elementarul, ansia mea, unebis gama, animis gama, rom, me mezare, bada, agar mi-a dat gagzele, bada, dau cum a copil de imas, rad smauk, se sikneva, ce mi-o hridan za ansu disakcie, me hoi la pers gawa, ketem, mi-o stui sro. Tundas is chemi piraduli mizani, rats maqs da sakhuli imis gulistvis qualaferi gavaketo da shevetsado mains, chemi maksimumi amouzuro da mivide jer olimpiada mde. Pico! Pico! Ratta! Sakhul! Sakhul!
მალადეც მალადეც მომავალ თაობაზეც მინდა თქვა არიან ბიჭები რომლებმაც შეიძლება მე შემცვალონ და ჩემზე ბევრად მაგრები იყვნენ ამას მივესალმები ყოველთვის და მე ვფიქრობ ესეც უნდა იყოს გზა უნდა მივცეთ აუცილებლად მომავალ თაობას და მე პირადად პირველი ვიქნები ის ადამიანი თუ ჩემზე მაგარი ვინმე იქნება ჩემ წონაში აუცილებლად გზას დაუთმობ და ჩემი ტიტულებიდან გამომდინარე და ჩემი ასაკიდან გამომდინარე მე არ ვიქნები სწორი თუ მას ხელ შეუშლი და გზას არ მივცე.